Mă întâlnesc cu cutni romelsat, abhazeci, catarebuliac, țalian, bevri, da, didro. Dirita dat, țaphulist febi, da, țalian, pilat marsendeba, mealbat gavai givebdi, am abhazet zemogonebas, bavșobis mogoneba, tai, cem tuis. Ai rogut să faci ceva menatreba, holme de izbednieri drebi, ai să vei menatreba abhazeti. Teli faci ceva de ahalgazdoba, magus catarebuli. Da, ai să-mi hare romelic, erterti ulamaze sim hare, ce mi kveganis, n-am bili margaliti, sa cartvelosi, mahsendeba, țaliant, pilat, lamazat. Ai arșe miliaru arftkva, ce mi abhazeti, ce mi gagra, ce mi pizunda, lidzava, miusera, sinopi. Ადგილებია, რომელიც მე არ დამავიწყდება არასდროს. Ალბათ ყველაზე ბედნიერი მაშინ ვიყავი. Შეიძლება ესე მგონია, იმიტომ რომ პატარა ვიყავი, ახალგაზრდა ვიყავი და ყოველთვის აი წარსულს რო გადავხედავ, არ შეიძლება რომ არ გამახსენდეს ის ლამაზი პერიოდი და ხშირად მესიზმრება აფხაზეთი. ბავშვობას ვადარებ, მაგრამ ალბათ გამონაკლისი იქნება აფხაზეს და ბავშვობას შორის ის, რომ ბავშვობა არასდროს არ დაგვიბრუნდება და აფხაზეთის დაბრუნების იმედი ყოველთვის მაქვს. Იმიტომ რომ ჩვენ ერთნი ვართ, ეს ერთი ქვეყანა, ეს ჩემი სამშობლოა და როგორც ვერ განვასხვავებ და ვერ გავყოფ ქართლს, კახეთს, იმერეთს, რაჭას, სვანეთს, აჭარას, ასე ვერ გამოვყოფ აფხაზეთს ვერასდროს ცალკე. Ეს ყოველთვის ჩემთვის ერთიანი საქართველო იქნება. მოცეკვავის ამპლუაში მე არ მომიწია აფხაზეთში კონცერტებში მონაწილეობა, მაშინ პატარა ვიყავი, ახალგაზრდა ვიყავი, მაგრამ მე მახსოვს ყოველთვის ჩავდიოდით ჩვენ ზაფხულობით იყო პიცუნდაში ფესტივალები, რომელშიც მონაწილეობდით, ასევე სოხუმში არაერთხელ გაგვიმართია კონცერტები. Ძალიან ბევრი მოცეკვავე ყავდა ჩვენ აფხაზეთიდან და ჩვენ ანსამბლში გაიზარდნენ, დაიხვეწენ, პროფესიონალები გახდნენ, შემდეგ დაბრუნდნენ სოხუმში და შექმნეს მშვენიერი ანსამბლები. Მე კარგად მახსოვს ძმები ტარბა, ტარბები იყვნენ ესეთი, არველოდი და კანდიდ ტარბა, რომლებმაც შემდეგ აფხაზეთში მშვენიერი ანსამბლი შექმნეს და მას ხელმძღვანელობდნენ. ქალბატონი ნინო ქმნიდა ცეკვებს, არა მარტო აფხაზურს, უამრავი ცეკვები აქვს შექმნილი, ძველი თბილისის ფოლკლორი, ნარნარი, სამაია, აჭარული, ხა ეს იქმნებოდა ქორეოგრაფიული ნახაზები. რასაკვირველია, გამოყენებული იყო იმ ეთნიკური ჯგუფის ილეთები და ეს ერთი ორი ილეთიდან იქმნებოდა ხოლმე ცეკვა და კომპოზიცია. ბოლო, ესე იგი, ეს აფხაზური, მისი ბოლო ნამუშევარი იყო ფაქტიურად ეს სადღაც 80-იან წლების დასაწყისში, შეიძლება 70-იანის ბოლოს, მან შექმნა ეს ძალიან ლამაზი და ჩემი გაგებით ერთ-ერთი ყველაზე მოდერნისტული ქორეოგრაფიული კომპოზიცია იმ თაობის ანსამბლში, აი ძველ ტრადიციულ პროგრამაში. ეს იყო ალბათ პირველი ყველაზე მოდერნისტული თამამი ქორეოგრაფიული დადგმა ნინო რამიშვილის და არაჩვეულებრივი კოსტუმი, რომელიც ბატონმა სოლიკო ვირსელაძემ შექმნა და ეს ცეკვა უცებ გახდა ძალიან პოპულარული და ძალიან ლამაზი, დღემდე არის ჩვენს პროგრამაში ეს ცეკვა. და ეს იყო ნაკრები, ესეთი მთიულური, აფხაზური, სხვადასხვა, ესე იგი იმ ეთნიკური ჯგუფების, ვინც ცხოვრობდნენ აფხაზეთის მიწაზე, ასეთი ნაკრები მთიულურ აფხაზური ცეკვა. და ამიტომ ეხლაც გვაქვს ჩვენ პროგრამაში, სხვათა შორის ახალ პროგრამაში უკვე ილიკო სუხიშვილმა უმცროსმა დადგა ესეთი აფხაზურ მეგრული კომპოზიცია ცეკვა, რომელსაც დაარქვა ოტობაია და ესეც რაღაც აი ნოსტალგიური მომენტია, აი ამ ესეთი მოთხოვნა იყო, რომ კიდევ ერთი ესეთი აფხაზური ცეკვა ჩვენ პროგრამაში ყოფილიყო. Მე ესე ვიტყოდი, ჩვენი ანსამბლი ფაქტიურად არის მოდელი სახელმწიფოსი და ქვეყნის. Და ჩვენ პროგრამაში არის ყველა კუთხის და ყველა რეგიონის ცეკვა წარმოდგენილი. Და ჯერჯერობით მხოლოდ ჩვენ პროგრამაში, ჩვენი ანსამბლის პროგრამაში დაცულია საქართველოს მთლიანობა.
ჩვენ ყველა ცეკვის, ყველა რეგიონის ცეკვას პროგრამაში ვასრულებთ. Და ეს არის ძალიან სასიამოვნო, ეს თითქოს რაღაცა იმის შეგრძნება გაქვს, რომ შენი საქართველო არ არის დანაწევრებული, ეხლაც მთლიანია და აი ამას პროგრამაში ვინარჩუნებთ, იმიტომ რომ ის რაც რეალობაში არ ხდება, შენ შეგიძლია ხელოვნებაში ეს განახორციელო. Ყოველთვის შეიძლება რაღაცა პატარა მარცვალიდან ესე განვითარდეს და ამოვიდეს და აშენდეს ახალი ურთიერთობები და ამაში ალბათ ორივე მხარემ უნდა მიიღოს მონაწილეობა. Მაინც ეს ერთობლივი საქმეა და ყველამ ერთად უნდა მოვინდომოთ. ჩემი ოცნებაა, რომ მე აფხაზეთში ჩავიდე და სოხუმში კონცერტი გავმართო. Და იმედი მაქვს რომ მოვესწრები ამას. ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ ჩვენ კოლეგებს, ჩვენ შეგვიძლია გავხსნათ ჩვენი ფილიალები აფხაზეთში. ეს იქნება ბავშვთა სტუდიები, თუ ცეკვის სკოლები, თუ ბავშვთა ანსამბლები, თუ პროფესიული კოლექტივები. ყველანაირად დაუდგებით გვერდზე და ყველანაირად შევეცდებით. სიამოვნებით მივიღებ ისევ ეთნიკურ აფხაზებს ჩვენთან ანსამბლში, ყოველთვის ძალიან კაი მოცეკვავები მოდიოდნენ და აკიდევ უფრო იხვეწებოდნენ და იზდებოდნენ. გამოცდილების გაზიარების დიდი სურვილი მაქვს და ეს ნელ-ნელა რაღაც აი ამ რაღაც გზას რაღაც გაგვიკვალავს ერთმანეთისკენ. ერთადერთი გზავნილია ძალიან დიდი სურვილი ისევ დაახლოვების და ალბათ კიდევ გზავნილი არის სიყვარული. სიყვარული ყველაფერს ააშენებს, იმიტომ რომ რა ვიცი, მსოფლიოს გადაარჩენს სიყვარული და რაც უფრო ერთმანეთის მართ ვიქნებით მიმტევებლები, მობიერები, დამთმობები. ალბათ ეს დაგვეხმარება ურთიერთობების აღდგენაში. მე ძალიან მინდა, იმიტომ რომ ყველანაირად სანამ შეგვიძლია და სანამ ამის საშუალება ღმერთმა მოგცა, რომ ერთმანეთის გვერდზე ვიდგეთ, რატომ არა.